მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს მე საბაგუჯავიძე გაგაცნობთ. ტოლნიუსის ცნობით, ქაბულში ამერიკის საელჩო შენობა თალიბანის დროშის ფერებში შეღებეს. თალიბანის წარმომადგენელი ყვება, რომ ქაბულის ქუჩების დიდი ნაწილი სწორედ თალიბანის დროშებით იქნება მოხატული. ეს გადაწყვეტლება მოსახლეობის დასამშვიდებლად მივიღეთ, უნდა შევცვალოთ აზროვნება და დავამშვიდოთ საზოგადოება, ამბობს თალიბანის წარმომადგენელი. ავღანეთში ბოლო დღეების განმავლობაში თალიბანის მმართველობა არაერთხელ გააპროტესტეს. მას შემდეგ, რაც პაკისტანმა თალიბანს დახმარება აღუთქვა, ავღანელებმა ქაბულის ქუჩებში პაკისტანის წინააღმდეგ მასშტაბური აქციები გამართეს. Акцеები გამართეს ავღანელმა ქალებმა საკუთარი უფლებებისთვის. Акцеები ქაბულის ქუჩებში რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა და მას შემდეგ დაიშალა, რაც თალიბანის მებრძოლებმა გამართლებელი გასროლა განახორციელეს. სროლას აქციაზე პანიკა მოხვა. დაშავებულთა შესახებ ცნობები ამ დრომდე არ გავრცელებულა. Ქაბულის დაცემიდან რამდენიმე კვირის შემდეგ ავღანეთში სასწავლო პროცესში ქალებიც ჩაერთვნენ. სკოლაში მისულებს კი სასწავლო ოთახები ფარდით გამოყოფილი დახვდათ. მამაკაცები ფარდის ერთ მხარეს ხედან, ქალები კი მეორე მხარეს და ერთმანეთს ვერ ხედავენ. ავღანელი ქალები შიშობენ, რომ მალე შესაძლოა თალიბანმა ქალებს განათლების მიღება კვლავ აუგრძელოს, ისე როგორც ეს 1996-2001 წლებში იყო. ამერიკის სახელმწიფო მდივანი თალიბანის ლიდერებს მოუწოდებს უზრუნველყონ, რომ ავღანელებს ქონდეთ უსაფრთხო გადაადგილების უფლება და თუ მოქალაქის სურვილი იქნება ქვეყანა დატოოს, მათ ამის საშუალება დაუბრკოლებლად მისცენ. განცხადება ენტონი ბლინკენმა კატარში გააკეთა და აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ვითარებას ახლოს აკვირდება. ბლინკენის განცხადებით, ბოლო 24 საათში ავღანეთი კიდევ 4-მა ამერიკელმა დატოვა. როგორც სახელმწიფო მდივანმა თქვა, მათ ქვეყნის დატოვება სახმელეთო საზღვრით შეძლეს და მათ პრობლემები არ შექმნიათ. ენტონი ბლინკენს არ დაუკონტროლებს კონკრეტებია, თუ რომელ ქვეყანაში იმყოფებიან ახლა ამერიკის მოქალაქეები. ოფიციალური ინფორმაციით, ავღანეთში ამ დრომდე რჩება 100-მდე ადამიანი, რომლებიც ერთდროულად ამერიკის და ავღანეთის მოქალაქეები არიან. მათ ამ დრომდე არ გამოუთქვა მცურველი ქვეყნის დატოვების შესახებ. ბლინკენის განცხადებით, თითოეულ მათგანთან სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლები იმუშავებენ და საჭიროების შემთხვევაში მათ დახმარებას აღმოუჩენენ. ეს განცხადებები ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ყატარში გააკეთა, სადაც ის უკვე მეორე დღეა, რაც იმყოფება. ბლინკენი მადლობას უხდის ყატარის მთავრობას ავღანეთიდან ევაკუაციის პროცესში დახმარებისთვის. ის, რაც ყატარმა გააკეთა ამერიკელებისთვის, ავღანელებისთვის და მსოფლიოსთვის, გვემახსოვრება დიდი ხნის განმავლობაში, განაცხადა ამერიკის სახელმწიფო მდივანმა. ყატარი ავღანეთიდან ევაკუაციის პროცესში აქტიურად იყო ჩართული და ის გამოიყენებოდა როგორც ეგრეთ წოდებული უსაფრთხო დერეფანი. ოფიციალური მონაცემებით, ყატარის გავლით 58,000 ადამიანის ევაკუაცია მოხდა. ენტონი ბლინკენი ყატარში ამერიკის თავდაცვის მდივან ლოიდ ოსტინთან ერთად იმყოფება. მათ შეხვედრაზე აღნიშნეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ყატართან ურთიერთობებს სხვადასხვა მიმართულებით გააღმავებს, მათ შორის ვაჭრობის და კონტერტერორიზმის კუთხით. ამერიკის სახელმწიფო და თავდაცვის მდივნები ყატარის შემდეგ გერმანიაში გაემგზავრებიან. ავღანეთიდან ევაკუაციის პროცესი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 2021 წლის 30 აგვისტოს გვიანღამით დაასრულა. როგორც პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამბობს, ამერიკამ ავღანეთიდან 120,000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია შეძლო. ეს იმაზე მეტია, ვიდრე რომელიმე ექსპერტი და კრიტიკოსი ფიქრობდა, რომ შესაძლო იყო მოგვეხერხებინა. აღნიშნა 31 აგვისტოს ერისადმი მიმართვაში პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა. ავღანეთიდან 10,000-ობით ადამიანის ევაკუაცია მას შემდეგ დაიწყო, რაც აგვისტოს შუა რიცხვებში ქაბული თალიბანმა დაიკავა. ქვეყნიდან კი ავღანეთის პრეზიდენტი გაიქცა. პოლონეთს გასული კვირიდან მოყოლებული ბელარუსის საზღვართან შექმნილი რთული ვითარებიდან გამომდინარე საგანგებო მდგომარეობა აქვს გამოცხადებული, თუმცა ამის მიუხედავად დაძაბულობის განმუხტვის ნიშნები ჯერ მაინც არ იკვეთება, აცხადებს პრემიერი მათეუს მორავიცკი. გადაწყვეტლება ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა მას შემდეგ მიიღო, რაც ბელარუსიდან პოლონეთში არალეგალი მიგრანტების რაოდენობა მკვეთრად გაიზარდა, ხოლო რუსეთმა ქვეყნის საზღვართან სამხედრო წვრთნების სამზადისი დაიწყო. პოლონეთის პრემიერის განცხადებით, საგანგებო მდგომარეობა იმოქმედებს პოლონეთის ორ საზღვრისპირა რეგიონში. მათეუს მორავიცკი კი მოუწოდებს მოქალაქეებს თავი შეიკავონ მასობრივი შეკრებისგან. საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში მომდევნო 30 დღის განმავლობაში საზღვრის გასწვრივ 3 კილომეტრზე გადაადგილებაც იზღუდება. ჩვენ არ ველოდებით საზღვართან დაძაბულობის შემცირებას, რადგან რამდენიმე დღეში 40 წლის განმავლობაში პირველად რუსეთი ყველაზე დიდ სამხედრო წვრთნებს ზაპად 2021 იწყებს. ასევე ჩვენ ვიცით, რომ ბელარუსის სამხედროები მიგრანტებს დახმარებას უწევენ, აწვდიან მათ საკვებს და ეხმარებიან პოლონეთის საზღვრის გადმოკვეთაში, ამბობს პოლონეთის პრემიერ-მინისტრი.
საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებამდე პოლონეთმა გადაწყვეტილება მიიღო ბელარუსთან 2.5 მეტრის სიმაღლის ღობის მშენებლობა დაეწყო, რათა შეეკავებინა პოლონეთში მიგრანტთა შესვლა. ევროპული სახელმწიფოების ლიდერები მიიჩნევენ, რომ მიგრანტების დინებას ლუკაშენკოს რეჟიმი ხელს უწყობს, რათა დასავლეთ იმის წინააღმდეგ მიღებული სანქციებისა და მისი როგორც არალეგიტიმურ ლიდერად გამოცხადების გამო დასაჯოს. ესტონეთი, ლიტვა და ლიეტუა გაერთიანებული ერების ორგანიზაციას ბელარუსის წინააღმდეგ ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. ეს უკანასკნელი მათი შეფასებით ევროკავშირისკენ მიმავალ ტოლულებს საზღვრის უკანონოდ გადაკვეთაში ეხმარება. უჩაულო სანახაობა პარიზის ქუჩებში, 187 მეტრის სიმაღლის შენობაზე ფრანგი სპაიდერმენი და სამი მუშკეტერი გამოჩნდნენ. ფრანგ ადამიანობად ცნობილმა ალპინისტმა ლენ რობერტსმა ეს სადამრჯენი უკვე მე-11-ედ დალაშქრა, თუმცა ეს პირველი შემთხვევა იყო, როცა მას კიდევ სამი ალპინისტი შეუერთდა. დღეისათვის სულეს იყო, თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. დამატებითი სიახლეებისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდ www.amerikiskhma.com, ასევე შემოგვერთით ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. მადლობა, რომ გვიყურებთ. დროებით.